მოგესალმებით. დღეს არის ჩვენი გადაცემის შემდეგი ეპიზოდი, e-commerce review-ის შემდეგი ეპიზოდი და დღეს ჩვენი სტუმარი არის ლუკა ხალაძე. ლუკა უკვე 10 წელზე მეტია ხელმძღვანელობს კომპანიას Web Features, რომელიც დიდ კომპანიებს და ბრენდებს ემსახურება საუკეთესო ვებ გადაწყვეტილებებით. ეს არის ვებგვერდების შექმნა, SEO ოპტიმიზაცია, ტექნიკური მხარდაჭერა და ასე შემდეგ. მოდი გავიგოთ ახლა დეტალები. ლუკა, გამარჯობა. გამარჯობა. მადლობა, რომ დაგვთანხმდი გადაცემაში მონაწილეობაზე. მადლობა. და მოდი მომიყევი Web Features-ის იდეა, საიდან წამოვიდა და როგორ შეიქმნა ეს კომპანია, რა, რომელიც უკვე 10 წელზე მეტია ესე წარმატებით ოპერირებს ამ ბაზარზე. კი. პირველ რიგში მადლობა მოსვლისთვის, ლადო, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. რაც შეეხება უშუალოდ Web Features და დაწყების ეტაპებს, ვინაიდან ჩემი პროფესია საერთოდ განსხვავებული მიმართულება იყო მიუხედავად ამის 10 წლის უკან, საკმაოდ რთული იყო ამ სფეროთი დაინტერესებოდა ადამიანი, იმიტომ რომ ჯერ ფიზიკურად მოთხოვნაც იმდენი არ იყო, რომ ვინმეს გაჩვენოდა სურვილი ამ პროფესიით, ესე ვთქვათ, გაიგრძელებინა მომსახურების გაწევა სხვადასხვა კომპანიისთვის, თუმცა რაღაც მიბიძგა ზოგადად ჩემი კომპიუტერთან სიყვარულმა და ვებ ბრაუზერები და ასე შემდეგ, ჩემთან ძალიან ახლოს იყო პატარა ასაკიდანვე და აქედან გამომდინარე დავინტერესდი ამ სფეროთი, თავდაპირველად მქონდა უშუალოდ კომუნიკაცია ისეთ ადამიანებთან, რომლებიც ამ სფეროში იყვნენ საკმაოდ რთული იყო, 10 წლის უკან ისეთ ადამიანები გეპოვნა, მიუხედავად არც იყო ძალიან ისეთ პერიოდი, მაგრამ მაინც შესაბამისად ეს იყო ძირითადი ეტაპი, საიდანაც დავიწყე ინტერესის გამო ვებსაიტებთან, ესე ვთქვათ, ურთიერთობა და ამ ურთიერთობასთან ერთად უკვე რეალური პროექტები გაჩნდა, უკვე მივედით იქამდე, რომ შევიკარეთ გუნდი და თანამშრომლობთ საკმაოდ ესე ვთქვათ, ცნობილ ბრენდებთან, როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთში. თუმცა ძირითადი ბაზარი ჩვენი მომსახურების სეგმენტის არის, რა თქმა უნდა, საქართველო. და როგორც ვიცი, SEO ოპტიმიზაციასაც აკეთებთ, ასევე ტექნიკურ მხარდაჭერასაც უწევთ ამ კომპანიებს. ხო, ისე არ არის, რომ მარტო ვთქვათ, საიტი ჩააბარე და ჩვენ შემთხვევაში არის all in one service, იმიტომ რომ რეალურად ჩვენთან მოდიან ბიზნესები, რომელსაც ჯერ დომეინიც არ აქვთ. და ძირითადად მით უმეტეს მოდიან ეს ადამიანები რეკომენდაციით და ეს კიდევ უფრო გვახალისებს, გვაძლევს мотиваციას, იმიტომ რომ რეალურად ბიზნესი, როდესაც ჯერ საერთოდ ესე ვთქვათ, ეხლა იწყებს და ჯერ ვთქვათ, არც კი რეგისტრირებულა და უკვე შენთან მოდის და დომეინზე გეკითხება, ვთქვათ, რომელი სახელი შეარჩიოს და ასე შემდეგ, ჩვენთვის ეს მამოტივირებელია, რადგან ბიზნესი ამ დონეზე გენდობა, რომ განდოს მისი მომავალი კომპანიის სახელი იქნება ეს თუ მომდევნო სერვისები. რაც შეეხება უშუალოდ support-ს და შემდეგ მომსახურებს, რა თქმა უნდა, საიტის დამზადების შემდეგ და საიტის დამზადება იმდენად მნიშვნელოვანი აღარ არის უკვე, რამდენად მისი maintenance-ი ყოველწლიურად, იმიტომ რომ მან უკვე იმდენი დეტალი დაგროვა და მით უმეტესებს AI ეპოქა იმდენად ბევრი რაღაც შეცვალა, რომ საჭირო არის, რა თქმა უნდა, SEO ოპტიმიზაციის ყოველთვიური maintenance-ი, არა თუ რაღაც ყოველწლიური ანალიზი, ყოველთვიური საჭირო და ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ტექნიკური ხარდაჭერა, რომ დამკვეთმა, ესე ვთქვათ, არიზრუნოს საიტის გამართულობაზე, არ ქონდეს ამის ფიქრი, რადგან ამ ყველაფერს ჩვენი support-ი 24/7-ზე აგვარებს. ანუ დამკვეთზე ადრე ვიგებთ, რეალურად თუ რაიმე პრობლემა არის, ხარვეზი და ასე შემდეგ. კი ბატონო. ლუკა, ქართული e-commerce-ების მხრიდან რა ტიპის მოთხოვნები შემოგდით ხოლმე? ძირითადად. ძირითადად online shop-ები. საქართველოში ყველაზე აქტიური ესე ვთქვათ online shop-ებია, გამომდინარე იქიდან, რომ ესე ვთქვათ, ბევრი ბიზნესია, რომელსაც ჯერ არ ქონდა გადადგმული ამ მიმართულებით, ფეხი და ძირითადად ლოკალურ ადგილებზე იყო ესე რომ ვთქვათ და ძალიან მარტივი ეს არის, მარტივად შემიძლია გაქცე პასუხი იმათ რა აიძულათ, რომ საიტი შეექმნათ. ისე მათმა მომხმარებელმა, რომ ესე ვთქვათ, როდესაც ერთ და იგივე პროდუქტ ჩემი მომხმარე რამდენიმეჯერ ყიდულობს, მას შეიძლება აღარ სურდეს ყოველდღე მიხვიდე ლოკაციაზე, აიღო და ასე შემდეგ და პირდაპირ მოთხოვნა ეს იყო დამკვეთებისგან, რასაც ვისმენთ, რომ ისევ ჩემი მომხმარებლების რეკომენდაციით, რომ ვებსაიტი ჯობია, საიტი მომხმარებლის კომფორტია რა, რომ იყიდოს online დაუშვათ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დამკვეთ შეიძლება არ ქონდეს ამის განცდა, რა არის საჭირო ან რა არა და მომხმარებელზე უკეთ არის ის ზოგიერთ შემთხვევაში. და რა თქმა უნდა, პროდუქტზე და სერვისზე დამოკიდებული და სწორედ ამ მოთხოვნიდან გამომდინარე, დამკვეთი უკვე ხდება რამდენად მნიშვნელოვანია, არ ქონდეს მხოლოდ ვიტრინა და ქონდეს მის ვიტრინას კარები, საიდან შევა მომხმარებელი და მის პროდუქციას არა მარტო დაათვალიერებს, არამედ შეიძენს კიდევაც, იმიტომ რომ ეს მარტო ვიტრინაში ყოფნა ბიზნესის, რო თქვა, გაციფრულებისგან ან e-commerce-გან შორს იყოს, რა თქმა უნდა, მე უარყოფით დაისახება ბიზნესიც. კი ბატონო. ასევე e-commerce-ებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია UX UI.
აი ამ მიმართულებით რომელიც ისე პერიოდულად ძალიან იცვლება ხოლმე, ხო? ხო და აი ამ მიმართულებით როგორ ადაპტირებთ რა, რამდენად სწრაფად კი, აქ პირდაპირ არის ჩვენი დამოკიდებულება ისეა განსაზღვრული, რომ ჩვენ უყურებთ საიტების headmap-ებს, სადაც ხედავთ მომხმარებლის ქცევას. არა მარტო ვითვლით, რომელ გვერდზე რამდენი მომხმარებელი გაჩერდა და ასე შემდეგ, არამედ headmap-ების დახმარებით ვნახულობთ კონკრეტული იუზერი რა ესე თუ გზას გადის. ანუ ქცევები როგორი არის? კი, რა თქმა უნდა, ყველა შოპი ჩვენ ცალკე, ესე თქვა მიმართულები და შოპის ტიპის ვებსაიტების შემთხვევაში სხვა მიმართულება და ასე თქვა სხვანაირად ვუდგებით ამ ყველა დეტალს. ეს იქნება პირობითად კალათაში დამატება, ეს პროცესი მთლიანი როგორ იცვლება, იმიტომ რომ ყოველწლიურად ჩვენ რა დინამიკასაც ვაკვირდებით, ყოველწლიურად იცვლება. ადრე თუ მომხმარებელი ერთი აქ გეტყვით პატარა ჩვენს რისერჩი რაც გავაკეთეთ, რომ მომხმარებელი კალათაში დამატების ნაცვლად უფრო მეტად საჭიროებს და იყენებს ახლავე შეკეთებას. ანუ სადაც ხდება ხოლმე ძირითად შემთხვევაში კალათაში დამატება, უმეტესად ურჩევნიათ რომ გქონდეთ ახლავე შეკვეთა, რომელიც გამოატოვებინებს კალათას და პირდაპირ ჩეკაუტზე გადაიყვანს. ეს ახლა შეიძლება ერთის მხრივ დამკვეთმა იფიქროს, რომ რა შეიძლება ამ პრობლემა გამოიწვიოს, რომ თუ მაინც კალათა მექნება, მაგრამ მქონებით უნდა იყოს, მაგრამ ესეთი headmap-ების და ესე ვთქვათ მუდმივად ყურადღების ცენტრში, როდესაც გვაქვს მომხმარებლის ქცევა, ეს ფაქტობრივად გულისხმასავით ვაზიაროთ ვიცოდეთ რა მომენტში მომხმარებელს რას უსურს, იმიტომ რომ მithumed ეს AI განახლებების გამო ჩვენს ეს ნაწილი შემოვიტანეთ და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად დავაინტეგროთ მომხმარებელთან და ასევე დამკვეთთან ესე ვთქვათ იდეალური გარემო შესაქმნელად რა თქმა უნდა. ლუკა და აი თვითონ ბოლო ტრენდებს და ტენდენციებს როგორ სწავლობთ და როგორ აკვირდებით? აი დაუშვათ მაგალითად პირობითა ვთქვათ რა თემუს საიტზე რაღაცა მოგეწონათ ძალიან ფიჩერი, ვთქვათ რაღაც ფუნქციონალი, რომელიც მე გინდათ რომ გადმოიტანოთ უკვე ქართულ e-commerce-ებში. აი ამას როგორ აკეთებთ რა? ამ უკვე მნიშვნელოვანია უცხოური პრაქტიკის გაზიარება. ჩვენ ხშირად ვცდილობთ ესე ვთქვათ რომ მონაწილეობა მივიღოთ, ეს იქნება ვების მიმართულებით სხვა კონფერენციები საქართველოში უცხოეთში და ასე შემდეგ, სადაც ხშირად ხდება მსგავს ინფორმაციის გაცვლა, თუ რა არის ტრენდული, რა მიმართულებით დღეს აქტიური და ასე შემდეგ. ამასთან მიმართებაში ჩვენ ძირითადად ვიყენებთ გამოკითხვებს ჩვენ დამკვეთების მიმართ, დამკვეთების სხვადასხვა მომხმარებლების ტიპაჟის მიხედვით, თქვათ შოპის მიმართულებით, საინფორმაციო უძრავი ქონებით და ასე შემდეგ. ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით უკვე ხვდებით რა უნდა იყოს ხვალამდე ნაბიჯი, რომ მათ დახვდეთ ისეთი ფუნქციონალი, ისეთი ბიუჯეტი, თუ რომ ესე ვთქვათ გაუმარტივოთ მათ ყველანაირად ეს საიტიდან ინფორმაციის მიღების ყველაზე ეფექტური გზა. რაც შეეხება უშუალოდ ბიუჯეტების ესე ვთქვათ გადმოტანას, რა თქმა უნდა ვიზიარებთ სხვადასხვა აპლიკაციები იქნება თუ ვებსაიტები მათ გამოცდილებას, თუმცა აქ არ უნდა დაგვაუწოს ერთ მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ თემო იქნება ეს თუ სხვა აპლიკაცია თუ ვებსაიტი, მან გასათვალისწინებელი სეგმენტი, იმიტომ რომ საქართველოში შედარებით სამწუხაროდ მაინც ზოგიერთ ადამიანს უჭირს ვებსაიტის ან აპლიკაციის იმ დონეზე გამოყენება, როგორც ესე ვთქვათ თემო სტანდარტები შეიძლება მათთვის იდეალური იყოს, პირობითად რო ვთქვათ, შესაბამისად აქაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია სწორად განსაზღვროთ სეგმენტის მიხედვით, თუ რა ტიპის, რა ასაკის და ასე შემდეგ მომხმარებელი უფრო გამოიყენებს ვებსაიტს და უფრო მეტიც ჩვენ როდესაც ვებსაიტის შექმნის პროცესში ამ ყველა დეტალს წინასწარ ვიღებთ დამკვეთისგან, რომ წინასწარ გათვალისწინებული ქონდეს ვიზუალის ნაწილში ისეთი ფრაგმენტები, რამაც UX-ის ხარეს არის ესე ვთქვათ შეაფერხოს მომხმარებელი მისი გამოცდილებიდან გამომდინარე და პირიქით აქეთ გაუმარტივოთ ყველანაირად მთელი ეს პროცესი. გასაგებია. e-commerce-ებისთვის რა თქმა უნდა ინტეგრაციები არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. ამასაც როგორც ხვდები, ამასაც კარგად ართმევთ თავს და აკეთებთ, ხო? კი. ეს არის მithumed-ეს ესე ვთქვათ დღეს რო ყველას სჭირდება ონლაინ გადახდები, ყველას სჭირდება რაღაც ინტეგრაციები, API და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ მხარესაც უზრუნველყოფთ და ეს იქნება ვთქვათ ონლაინ გადახდა, განვადება, ნაცვლად ნებისმიერი გადახდის ტიპი, რაც კი შეიძლება ბიზნეს დაჭირდეს, კრიპტო და ასე შემდეგ. საბუღალტრო პროგრამა და არა მარტო ასევე ლოჯისტიკის მიმართულებით, მანდ არა მარტო ის რო ვთქვათ შეიძლება რაიმე მზა ვერსია არსებობდეს, არამედ თავაზობთ
მათ ბიზნესზე, მაგრამ ჩვენთან არის ძალიან ბევრი ბიზნესი, რომელსაც არ აკმაყოფილებს ის პლაგინი იქნება თუ ასე თქვა ვიჯეტი, რაც უკვე არსებობს და ჭირდება უფრო განსხვავებული. ჩვენ ამ მიმართულებითაც ვეხმარებით და უკეთეთ მოდიფიკაციებს მათი ბიზნესის მიხედვით, რომ მოვარგოთ მაქსიმალურად და არა მარტო საბუღალტრო, ლოჯისტიკური მიმართულებით და თავაზობთ რა, WordPress-ის შემთხვევაში ესე რომ ვთქვათ, უწერთ შესაბამის ფუნქციას და პლაგინს, რომელიც უზრუნველყოფს ამ ყველა სერვისს ერთიანად, რა თქმა უნდა. ძალიან კაი და იდეაში აი ვთქვათ დამკვეთი, როდესაც მოდის თქვენ მთლიანად ბიზნეს პროცესს სწავლობთ, მათ ბიზნეს პროცესს და შემდეგ მიდის უკვე e-commerce-ის აწყობა, ხო? ტექნიკურად. კი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში გასათვალისწინებელია იქ ყველა დეტალი, ვინაიდან საბოლოო ეტაპზე, როდესაც მივალთ ვებსაიტის დასრულების შემდეგ, დამკვეთი მარტივად შეამჩნევს ტრაფიკს, ასე შემდეგ, ან რამდენად შედეგიანი იქნება ეს ყველაფერი. მინდა გავიხსენო ერთ-ერთი ჩვენი პროექტი, ერთ-ერთი ბოლო кейსი, Ronico, სადაც ასევე WordPress-ზე იყო აწყობილი და ხელახლა მოხდა მისი გადაწყობა ახალ ვიზუალზე და ახალ ფუნქციონალზე, იმის გათვალისწინებით, რომ მოხმარებას აღარ აკმაყოფილებდა გარდა დამკვეთის მოთხოვნებისა. ჩვენ უკვე წინასწარ გავითვალისწინებთ ის მოთხოვნები, რაც Ronico-s მხრიდან იყო წარმოდგენილი, რომ იცოდნენ მათი წარმოსახვედი რა უკეთესი იქნებოდა და პარალელურად ჩვენ დავახვედრეთ ის ფუნქციონალები, შევთავაზეთ ის საინტერესო ვიჯეტები და ფიჩერები, რამაც კიდევ უფრო გაამდიდრა ვებსაიტი და უფრო კომფორტული გახდა მოხმარებლისთვის. შესაბამისად, ან დამკვეთი ჩვენგან არ მიიღებს პასუხს, რომ გამოგვიგზავნოს ხოლმე ტექნიკური დავალება. პირიქით, ჩვენ აქეთ ვეხმარებით ტექნიკური დავალების შედგენაში, იმიტომ რომ დღეს შეიძლება დამკვეთს არ ქონდეს სრული ცოდნა, სრული განათლება თუ რა შეიძლება უნდა ეს ვებსაიტი იქნება, სოციალური მედია, SEO ოპტიმიზაცია, ტექნიკური ხარდაჭერა და ასე შემდეგ. კი, ეგ ხშირად არის ხოლმე რომ დამკვეთმა ბევრი რაღაც არ იცის რა უნდა და ამიტომ შემსრულებლისგან ესეთი რჩევა რეკომენდაციები ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა. კი, მით უმეტეს ჩვენ უფრო ახლოს ვართ ვიდრე დამკვეთი. ჩვენ ფაქტიურად ეგულისხმებთ გვესმის, ხვალ რა უნდა იყოს, ეგ რა უნდა იყოს, რა იქნება ყველაზე საინტერესო მომხმარებელს დავახვედრ და ასე შემდეგ. ამ ნაწილში რა თქმა უნდა გეთახვევი. ძალიან კარგი. როგორც შენ ახსენე, ანუ არა მარტო ქართულ ბაზარზე, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთაც ხართ გასული. მოდი ამაზეც მომიყევი რა. რა ხდება დაუშვათ საქართველოს ფარგლებს გარეთ, დამკვეთი როგორია და კი. საწყის ეტაპზე ჩვენ ბოდიში სადმე ხო არაპირებთ კიდე ოფისის გახსნას რა, ესეც ძალიან საინტერესო იქნება. გამდეცემალ კი. რეალურად პროექტები, რომელიც ესე თქვა საერთაშორისო ჩვენ შემთხვევაში, ძირითად შემთხვევაში უნდა გითხრათ, რომ შესრულებულია რეკომენდაციით, როგორც ჩვენი ყველა პროექტი, ესე თქვა იქ ყოფი ქართველის, რომელიც თქვა მუშაობს იმ კომპანიაში, ან მეგობარს ურჩია, ძირითადად ესე ვასრულებთ მათ პროექტებს და ყველა საინტერესო ის არის, რომ ძალიან კარგ შეფასებებს ვისმენთ უკვე ამერიკული გუნდისგან თქვათ იმ კომპანიიდან, რომ ეს არ ელოდნენ საქართველოსთან თქვათ მიუხედავად ამ ბევრი ბარიერისა, ამ ასეთი ტიპის სერვისის მიღებას, იმიტომ რომ რეალურად ის იქნება ამერიკა თუ სხვა ნებისმიერ მათგან სჭირდება რა თქმა უნდა ხარისხიანი და შესაბამისი სერვისი. და რაც შეეხება უშუალოდ სხვა ქვეყნებს, რა თქმა უნდა ანალოგიურად არის ესე თქვათ ძირითადად ყავს ადამიანები სხვადასხვა ქვეყანაში, რომლებიც არიან ჩვენი წარმომადგენლები, იქ დასაქმებულები ჩვენი სახელით და ისინი არის ესე თქვა პირდაპირ კომუნიკაცია ისინი დაწარმოებენ, ასე შემდეგ, ნუ ძირითადად ესე ვუდგები ჩვენ ბიზნეს იქ სხვადასხვა სახელით ოპერირებთ, სხვადასხვა ესე თქვა შესაბამისი ქვეყნის მიხედვით და ვცდილობთ რომ ესე თქვა უფრო და უფრო გავფართოვდეთ. კონკრეტულ ოფისის გახსნას ჯერ არ გეგმავთ არც ერთ ლოკაციაზე, ვინაიდან ჯერ უბრალოდ ვაკვირდებით რომელი ქვეყანა უფრო მეტი შედეგი იქნება, რომ იმის მიხედვით მივიღოთ გადაწყვეტილება. პრინციპში შეიძლება არც იყოს მაგის აუცილებლობა. იდეაში დღევანდელ თანამედროვე მსოფლიოში გითხრა ის ადამიანები, ვინ ჩვენი პარტნიორები არიან სხვადასხვა ქვეყნებში, სრულიად საკმარისი არის ჩვენთვის, იმიტომ რომ პროექტები ჩვეულებრივ ესე თქვა მიმდინარეობს, აი მე ესე თქვა დამკვეთისგან არ არის ჯერჯერობით ის მოთხოვნა, რომ ოფისის სად გაქვთ რაღაცა, იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგად ესმის მით უმეტეს უცხოეთის ქვეყნებში ძალიან კარგად ესმით, რომ შეიძლება ოფისი საერთოდ სხვა ქვეყანაში კონდეს და უბრალოდ წარმომადგენელი იყოს იმ ქვეყანაში, შენი რომელიც ესე ვთქვათ პრეზენტაციას გიკეთებს და გაკავშირებს და შეხვედრებს მართავს და ასე შემდეგ. ამიტომ ამ საწყის ეტაპზე ჯერჯერობით ეს ჩვენთვის სრულიად საკმარისი. ლუკა,
თვითონ ელექტრონული კომერცია, e-commerce განიცდის ძალიან დიდ ტრანსფორმაციას, ძალიან იცვლება რა, ასე ვთქვათ, გულისხმობ სოციალურ კომერციას, Facebook-ში, TikTok-ში ვაჭრობა, გულისხმობ AI-ის, ვთქვათ, ChatGPT-ში უკვე იწყება e-commerce. აი ამ მიმართულებით როგორ ხართ მზად? Still, კი, ჩვენთვის ეგ არის უკვე ჰობის ნაწილია რა, ეგეთი სიახლეები არის ჰობი ჩვენთვის, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცეებით საზრდოობთ, ეგეთი სიახლეებით, იმიტომ რომ რეალურად ეგ არის ის სიახლეები, რასაც ფეხი უნდა აუწყოთ. გვინდა თუ არ გვინდა. შესაბამისად, ჩვენი ესე ვთქვათ ინტეგრაციების მიმართულებით, ესე ვთქვათ ჯგუფი, როდესაც მუშაობს, ვითვალისწინებთ ამ ყველა დეტალს, თუნდაც იმის პრაქტიკების გათვალისწინებას, რომ რომელ აპლიკაციაში როგორ ხდება შეკვეთა, რას ცვლიან, რას ანახლებენ და ასე შემდეგ მუდმივ მეთვალყურეობა, რომ არ გამოვჩეს რაიმე განახლება. რა თქმა უნდა, ამ ნაწილსაც ვითვალისწინებთ, თუმცა საქართველოს შემთხვევაში გარკვეული შეზღუდვებია, ვთქვათ, აპლიკაციაში გადახდან სხვადასხვა დეტალები სოციმედიაში ინტეგრაციასთან დაკავშირებით და ლართან მიმართებაში, სამწუხაროდ ამ ეტაპზე, რაც სულად არ გვაძლევს იმის ფუფუნებას, რომ გამართოთ, ვთქვათ, აპლიკაცია სოციალურ ქსელებთან შეკვეთა და ასე შემდეგ ლარში გულისხმობ, თუმცა ჩვენ მზად ვართ იმისთვის, როდესაც ამ ყველაფრის საშუალება გვექნება, რომ მუდმივად გავმართოთ ყველა დეტალი დამკვეთისთვის და საწყის ეტაპზე გვაქვს რაღაც პატარ-პატარა მიგნებები, რომ ვთქვათ, დამკვეთს მაინც ესე ვთქვათ, სრული გზა აუწყოს სოციმედიის ვთქვათ, პროდუქტის შეკვეთიდან საიტზე მიღებამდე, მაგრამ უკეთესი ვერსიებიც რა თქმა უნდა შეგვიძლია სამომავლოდ შევთავაზოთ დამკვეთს დამოკიდებულია უკვე როგორ განვითარდება ეს ეტაპები რა თქმა უნდა. როგორი არის თქვენი გეგმები უახლოეს მომავალში ამ წელს? რა ცვლილებები გექნება? პირველი ჩვენი გეგმა არის, რომ უფრო მეტი დამკვეთი გავახაროთ, იმიტომ რომ რეალურად ჩვენი მიზანი ხშირად ვამბობ ნებისმიერ დროსაც კომუნიკაცია, რომ ჩვენი პროექტების 80-90% არის რეკომენდაციებით, რაც ძალიან დიდ სტიმულს გვაძლევს, იმიტომ რომ დღეს ძალიან იშვიათი ადამიანმა რეკომენდაცია გაგიწიოს, თუ ის არ არის დარწმუნებული შენ სერვისში რა, იმიტომ რომ რეალურად მეც ანალოგიურად რო თქვა, იმის დახმარება ჭირდება და ძალიან გამიჭირდება შევთავაზო ისეთი ვერსია ასე შემდეგ, რომელიც ვიცი რომ რაღაც 50-50-ზე იყოს. შესაბამისად, ჩვენი მიზანი პირველ რიგში არის, რომ განვითარდეთ ამ მიმართულებით და უფრო მეტ დამკვეთს გავაგებინოთ ჩვენ შესახებ, უფრო მეტ დამკვეთს მოუხსნათ ის სტრესი, რაც უკავშირდება ზოგიერთ შემთხვევაში ვებსაიტთან მიმართებაში, მის ტექნიკურ განახლებებში და ასე შემდეგ და ვფიქრობ, რომ სწორი მიმართულებით მივდივართ. რაც შეეხება უკვე სამომავლო უფრო დეტალურ გეგმას, ეს რა თქმა უნდა გაწერილი გვაქვს, თუმცა ეს ძალიან შემფარგულად რო თქვა, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანიც არის რომ სხვადასხვა ქვეყნებში უფრო გავაქტიურდეთ იმ მიმართულებით, რომ შევიტანოთ ისეთი სერვისი, რომლითაც აქ წამყვანი ბრენდები, რომლებიც თქვა არის საერთაშორისო ბრენდი საქართველოს შემოვიდა, ვაჩვენო თუ აქ როგორ სერვისს ვახვედრებთ, რომ გაუზიაროს მათ კოლეგებსაც, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ქვეყნებში. ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ამ მიმართულებით ვიაროთ. ხო, პრაქტიკულად ყველაზე ესეთი ძლიერი რეკლამა გაქვთ რა, რაც არის word of mouth რა, ანუ ერთი ადამიანი ეუბნება მეორეს, რომ აუ ეს კომპანია კარგია და მოდი ამას დავუკეთე. ყველაზე ძლიერი ის ეგ არის, ასე ვთქვათ, რა მექანიზმი. კი, ზუსტად ამ შემთხვევაში დამკვეთს არას კითხვა ვინ ხარ, რა გაქვს გაკეთებული, იმიტომ რომ ის უკვე წარმოადგენს იცის, ესე ვთქვათ, მისი მეგობრისგან, რეკომენდატორისგან თუ რა შესაძლებლობები გვაქვს, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ უზიარავთ ჩვენს პორტფოლიოს და ხშირად ვიღებთ ხოლმე კომპლიმენტს და ძალიან ვიხარებ პორტფოლიოს გამო, იმიტომ რომ სფერო არ დაჩა საქართველოში ბიზნესი, მგონი ვისთანაც ერთხელ მაინც არ ქონდა კომუნიკაცია რაღაც ტიპის დახმარება არ გაგვიწევი, იმიტომ რომ რეალურად ვცდილობთ, რომ პასუხისმგებლობა დღეს ქართულ ბაზარზე იმდენად ცოტა კოჭლობს ზოგიერთ სერვისის შემთხვევაში, რომ აი ეგ პირველ რიგში ეს დამკვეთს ხელით მივართვათ, რომ პასუხისმგებლობა პირველი იქნება, რაც ჩვენ და დაგხვდება. იმიტომ რომ დღეს შეიძლება ადამიანი იყოს პროფესიონალი, უყვარდეს თავის საქმე, მაგრამ თუ პასუხისმგებლობა არ გაქვს, აზრი ეკარგებოდეს ყველაფერს. ანუ საერთოდ აზრი ეკარგებოდეს, იმიტომ რომ შენ თუ ერთ თვეს ეთქვი დედლაინს და 3 თვის მერე თუნდაც იგივეს და ახვედრ შენ დამკვეთს რა თქმა უნდა ეს უკვე ზიანის მომტანია და რა თქმა უნდა უარყოფითად აისახება მის პროდუქტზეც, სერვისზეც და რა თქმა უნდა მომხმარებელზეც. კი ბატონო. კარგი, ლუკა, ძალიან დიდი მადლობა და მინდა რომ ბევრი წარმატება გისურვებოდეს. ასე, ძალიან წარმატება. მადლობა.